მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ნახე ახალი მაინერი. თქვენ შეგიძლიათ გამოიმუშავოთ Dogecoin-ი, BNB, TRX-ი და Bitcoin-ი. და ასევე გამოტანაც შეგიძლია Squawk withdraw, ასეც კი. როცა დარეგისტრირდებით, თქვენ მიიღებთ $4.5-ის total powers 192 VHS. Ну, ამის ტერმინოლოგია ვისაც იცით, დაწერით კომენტარებში. ეს ვიდეო დაედება YouTube-ში. რეგისტრაციას რაც შეეხება, რო დარეგისტრირდებით, რეგისტრაციას მისცემთ, დაელოდებით, კაპჩას გაივლით. ხო და mail-ზე, Gmail-ზე მოგივათ პაროლი და ლოგინი. ამ საიტზე შესაძლებლად. პაროლი და ლოგინიც რო ჩაწერთ და რო შეხვალთ თქვენ გვერდზე, მე შეერჩიეთ 1-1. თუ კიდე ყველაზე გაუკეთეთ მაინინგი, მაგრამ მაშინ ვერ დააგროვებთ თითხანზე. ჯობია 1 რომელიღაცა შეარჩიო და მაინინგი მთელი ძალით ამუშავო მაგაზე. ხო, mail-ზე რომ მოგივათ შეტყობინება, პაროლი ლოგინი ჩაწერთ შეხვალთ. Nu mă tocmai unda mere unda maile da da strat mere mogivat meuri cer Gmail ze. Anu gachuni te khara ponte. Ragatsa moa. Este tutu. Se bata. Ce mici maile ce ma. Asete cerelebi mogivat tkuens. Ერთი და მეორე. პირველში იქნება თქვენი პაროლი და ლოგინი ამაში მასული და მეორეში email-ს დაადასტურებ და მე შეხვალ თქვენ აკაუნტს. ან ჯობია Gmail-ი გამოიყენოთ, რომ Hotmail-ი და რაღაცებზე რა ვიცი. რა ვიცი და ვერ გეტყვით. ეს იყო და ეს ვიდეოს ქვემოთ იქნება ლინკი მითითებული და შეგიძლიათ გადახვიდეთ მაგ ლინკით, ვისაც გაინტერესებთ ესეთი პროექტები. ეს უფასოდ არის ეს პროექტი, სანამ არის გამოიყენო და გამოტანას ვარიანტიც არსებობს, ასე რომ ბრავი, ნახეთ, გამოიყენეთ, ვისმეს რამე შეკითხვა თუ გიქნებათ, ერთად გავცეთ პასუხი ყველაფერს, დაგეხმარებით, ან საკითხთან დაკავშირებით, რაც შეეხება. დანარჩენი რავი, წარმატებები ყველას, ვისაც არ ჯერა კიდე რავი, მოგჯერათ და კარგად იყავით. ვისაც ჯერა გაგვადარეთ, როგორა მაგაფერს ფიგურ გამორათქვამია. ამ ჯერაო და ვისაც ჯერა ისინი გაგუშვით, ხო? კაი. აბა წარმატებები ყველას. მე მგონი აგიხსენით ნორმალურად, ასე რომ ვთქვა. დეტალურად ვერ დავეწყობ აგ რეგისტრაციის გაკეთება, იმიტომ რომ არ მაქვს ხო მაგის დასამუშავებელი პროგრამა, თან ვიტყვით ამ ნოუთბუქით, ასე რომ ნებოდიში თქვენთან. ახლა წარმატებები. ვიდეოს ქვემოთ იქნება ლინკი, ვისაც მოგეწონებათ ასეთი ვიდეო, შეგიძლიათ მოიწონოთ გვერდით.